თავი მეექვსე. უთხრა უფალმა მოსეს. განუცხადე ისრაელის შვილებს და უთხარი. თუ კაცმა ან ქალმა მოწმინდარობის აღთქმა დადო, რათა უფალს მიუძღვნას თავი, ღვინისგან და მაგარი სასმელისგან თავი უნდა შეიკავოს. ღვინო და მაგარი სასმელის ძმარი არ იხმაროს. ყურძნის არავითარი ნაყენი არ სვას. ახალი და გამხმარი ყურძენი არ ჭამოს. თავისი მოწმინდარობის აღთქმის მთელ დროს არაფერი ჭამოს, რაც ყურძნისგან მზადდება, ციპციტან ჩენჩომდე. არ შეეხოს მის თავს სამართებელი თავისი მოწმინდარობის მთელ დროს, ვიდრე შესრულდებოდეს დღენი, რომლებიც შესწირა უფალს. წმიდა იყოს იგი, თმა მოუშვას თავზე. არ მიუახლოვდეს მკვდარს თავისი მოწმინდარობის მთელ დროს. არ უნდა გაუწმინდურდეს მამის, დედის, ძმის ან დის გამო, მათი გარდაცვალების დროს, რადგან მისი ღმერთის მოწმინდარობაა მის თავზე. წმიდაა იგი უფლისთვის, მისი მოწმინდარობის მთელ დროს. ხოლო თუ მოულოდნელად მოკვდება ვინმე მის გვერდით და შეიბილწება მოწმინდარობის თავი, მაშინ მოიპარსოს თავი განწმენდის დღეს, მეშვიდე დღეს მოიპარსოს. მიიტანოს მერვე დღეს ორი გვრიტი ან მტრედის ორი ხუნდი მღვდელთან, საკრებულო კარვის შესასვლელთან. მოამზადებს მღვდელი ერთს ცოდვის მსხვერპლად, ხოლო მეორეს სრულად დასაწველად და გამოისყიდის მკვდრის შეხების ცოდვისგან და იმავე დღეს განწმეთს მის თავს. განუახლოს უფალს თავისი მოწმინდარობის დღეები და მიიტანოს ერთწლიანი კრავი დანაშაულისათვის და გაუქმდება წინა დღეები, რადგან შეიბილწა მისი მოწმინდარობა. ესაა რჯული მოწმინდარობისა. მისი მოწმინდარობის დღეების შესრულებისას მიიყვანონ საკრებულო კარვის შესასვლელთან და შესწირავს იგი თავის მსხვერპლს უფალს. ერთწლიან უნაკლო კრავს სრულად დასაწველად, ერთწლიან უნაკლო დედალ წყვარს ცოდვის მსხვერპლად და ერთ უნაკლო ვერცს სამშვიდობო შესაწირად. ერთკალათა გამტკიცული ფქვილის ხმიადებს, ზეთში მოზელილ ნამცხრებს და ზეთნაცხებ უსაფუარო კვერებს, პურეულ და საღრელ შესაწირს. მიიტანს ამას მღვდელი უფლის წინაშე და შესწირავს მის ცოდვის მსხვერპლს და სრულად დასაწველს. ხმიადების კალათასთან ერთად ვერც შესწირავს უფალს სამშვიდობო შესაწირად და შესწირავს მღვდელი პურეულის ძღვენსა და საღრელსაც. გაიპარსავს მოწმიდარი კარვის შესასვლელთან თავისი მოწმიდარობის თავს, აიღებს თავისი მოწმიდარობის თავის თმას და ცეცხლზე დადებს, რომელიც სამშვიდობო შესაწირის ქვეშაა. აიღებს მღვდელი ვერძის ბეჭს, ერთ უფუარ კვერც კარათიდან, ერთ უფუარ ნამცხვარს და დაუდებს მოწმიდარს ხელის გულებზე, მას შემდეგ, რაც გაიპარსავს იგი თავისი მოწმიდარობის თავს. და შეარხევს მათ მღვდელი უფლის წინაშე შერხევით. წმიდაა იგი მღვდლისთვის, გარდა შესარხევი მკერდისა და აღსამართი ბეჭისა. ამის შემდეგ სვას მოწმინდარმა ღვინო. ესაა რჯული მოწმინდარისა, რომელმაც აღთქმა დადო და მისი მოწმინდარობის შესაწირი. იმის გარდა, რაზეც ხელი მიუწვდება, თავისი აღთქმისამებრ, რაც აღუთქვა, ისე გააკეთოს მოწმინდარობის რჯულისამებრ. უთხრა უფალმა მოსეს, უთხარი ააროს და მის ძეებს, ასე აკურთხეთ ისრაელის ძენი და უთხარით მათ. უფალმა გაკურთხოს და დაგიცვას, უფალმა მოგანათოს თავისი სახის შუქი და შეგიწყალოს, უფალმა მოგხედოს თავისი სახით და მშვიდობა მოგცეს, მოუხმობ ჩემს სახელს ისრაელის ძეებზე და მე ვაკურთხებ მათ.